ჩვენ მოგვეწია მეგობარი აქტის მიღება ამერიკაში, რაც არის ძალიან სერიოზული ნაბიჯი. ვერ ვიტყვი, რომ უნდა გვიხაროდეს დღეს იმის გამო, რომ დასანქცირდა არა მხოლოდ ის პირები, რომლებიც არიან პასუხისმგებელი და დასანქცირდებიან, ვინც არიან პასუხისმგებელი იმაზე, თუ რა ხდება ქვეყანაში, მაგრამ იმითი თუ რომ რეალურად საქართველოს მიმართ არის ასეთი გადაწყვეტილება. მაგრამ ეს არის ის ასევე, რასაც ჩვენ შევცვლით, როცა შევცვლით რეჟიმს. ვიყოთ ყველანი ერთად 9 მაისს, რომელიც არის ევროპის დღე და რომელიც არის პასუხი ამ ქვეყნის რუსიფიკაციაზე, რომელსაც ყველა დღეს ვხედავთ ძალიან ნათლად ჩვენს ქუჩებში, ჩვენს მაღაზიებში, ჩვენს რესტორნებში, სადაც არ უნდა გაიხედოთ, ძირითადად რუსები არიან, რომლებიც კომფორტულად ცხოვრობენ ამ ქვეყანაში. საქართველოს მოქალაქეებს უჭირთ და რუსები სამაგიეროდ ხეირობენ.